თელავში ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის ბიურო გაიხსნა. ცენტრის დირექტორმა ელენე გოცაძემ ადგილობრივი ბიუროს ხელმძღვანელი თავდაპირველად სხვადასხვა მედია საშუალებების წარმონადგენლებს თელავის მედია-კაფეში წარუდგინა, ხოლო მოგვიანებით შეხვედრა მუნიციპალიტეტის საკრებულოს დარბაზში გაიმართა. საუბრის მთავარი თემა საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესის პრიორიტეტები იყო. საქართველოს მასშტაბით ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის თბილისის ცენტრალური და რეგიონების სულ 5 ბიურო ფუნქციონირებს. დღეს თელავში საინფორმაციო ცენტრმა ნატოსა და ევროკავშირის შესახებ გახსნა მეოთხე ოფისი და მისი დანიშნულება და ამოცანა იქნება მთლიანად კახეთის რეგიონში მუშაობა, საზოგადოების ინფორმირება ნატოსა და ევროკავშირის შესახებ, საქართველოს რეფორმებზე, იმ რეფორმებზე, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში ძალიან აქტიურად და ეფექტურად ხორციელდება იმისათვის, რომ საქართველომ თავის საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების პრიორიტეტებს რაც შეიძლება მალე მიაღწიოს და რაც შეიძლება მალე გავხდეთ ჩვენ დასავლეთის და ესეთ ევროპული ოჯახის წევრები. დღეს უკვე კახეთის რეგიონში ფუნქციონირებას იწყებს ნატოს და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის კახეთის ბიურო. ჩვენი ოფისი გახლავთ თელავის მუნიციპალიტეტის განგეობის შენობაში პირველ სართულზე. ჩვენ მზად ვართ თანამშრომლად აქტიურად ყველა დაინტერესებულ მხარესთან, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ასევე სამთავრობო ორგანიზაციებთან, საგანმანათლებლო დაწესებულებებთან. ჩვენი კარი არის ყველასათვის ღია. და ჩვენ ვიქნებით მაქსიმალურად აქტიურები იმისათვის, რომ ჩვენს მოსახლეობამდე მივიტანოთ ძალიან ამომწურავი და კონკრეტული ინფორმაცია.